ნაციონალური მოძრაობის დეპუტატობის კანდიდატის არჩილ გეგენავას მომხრეებმა ზაზა პაპუაშვილის წინასაარჩევნო შეხვედრის ჩაშლა სცადეს. კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მთაწმინდის რაიონში ზაზა პაპუაშვილმა წინასაარჩევნო კამპანია ოქროყანიდან დაიწყო. მან პირველი შეხვედრა ამომრჩეველთან 22 საჯარო სკოლასთან ჭავჭავაძის ქუჩაზე გამართა. ინფოსკრომ ოქროყანის მცხოვრები ქალბატონი ჩაწერა, რომლის მეუღლე 2011 წელს მოსკოვში ეროვნული ნიშნის სახლთან ახლოს ცეცხლსასროლი იარაღით მოკლეს. ქალბატონმა საუბრისას მთაწმინდის ამჟამინდელი მაჟორიტარი დეპუტატი არჩილ გეგენავას ახსენა, რომ ორი ქალბატონის განსაკუთრებული გაღიზიანება გამოიწვია. მათ შეხვედრის ჩაშლა სცადეს, თუმცა დაძაბული სიტუაცია ზაზა პაპუაშვილმა განმუხტა. ინფოცხრა წერს, რომ ოქროყანელებმა ქალბატონებში ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორები ამოიცნეს. რატო უნდა ჩააგდეს ხალხი ასე მდგომარეობაში? შეიძლება სასწრაფო დახმარების პრობლემა იყოს, შეიძლება წამლის დაფთიაქების პრობლემა იყოს, შეიძლება კაცო არხების ყურების პრობლემა იყოს. აქ ძალიან ფაგიზი თემები არის, ძალიან რთული თემებია. არის რაღაც თემები, რომლებიც ძალიან მალე ორ კვირაში, ერთ კვირაში, ერთ თვეში თანახევაში მოგვარდება. არის რაღაც სერიოზული თემები, იმასაც ძალიან რთული ანალიზი ჭირდება, ძალიან მაგარი სპეციალისტების დასკვნა არის, დასკვნებია საჭირო, რომ ეს მალე მოგვარდება.